რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმოთ. ლაშა უჩავა, რადიო იმედსა. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელი. ბერმელი 577-577-577. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლო თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. მოგესალმებით რადიო იმედიდან ტალღაზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და ტრადიციულად მე ლაშა უჩავა წარუწყობი დღეს გადაცემას 17-17 და რა თქმა უნდა ვიცით რომ ორშაბათი ეს არის ჯანმრთელობის დღე და ჩვენ ვისაუბრებთ ჯანმრთელობაზე და მსოფლიოში განვითარებული ისეთ პათოლოგიებზე რომლებიც აქტუალური არის არა მარტო საქართველოში არამედ მთელ მსოფლიოში. დღევანდელი დღის თემა იქნება ოსტეოპოროზი, რომელიც არის ჩონჩხის ძვლების დაავადება, რომლისთვისაც დამახასიათებელია ძვლის მასისა და სიმკვრივის შემცირება, რაც თავის მხრივ უპირატესად ზრდის, ხერხემლის, მაჯის, ძვლის ყელის, მცირე მენჯისა და მხრის სარტყლის ძვლების მოტეხილობების რისკს და ის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა მსოფლიოში. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ მოწოდებული მონაცემებით მსოფლიოში ყოველ მესამე ქალბატონს და ყოველ მეხუთე მამაკაცს 50 წლის ზემოთ აღენიშნება ოსტეოპოროზული ცვლილებები, რაც ალბათ დამეთანხმებით, რომ სტატისტიკურად ძალიან მაღალი ციფრები არის და მიუთითებს იმაზე, რომ დაახლოებით 200 მილიონზე მეტ ადამიანს აქვს აღნიშნული პათოლოგია. თუ რატო ვითარდება ოსტეოპოროზული ცვლილებები, რა არის მისი გამოწვევი მიზეზები და მკურნალობა, შემდგომში ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ დღეს და თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომრებზე და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ეს გახლავთ 299 292-11-88 და 292-11-89. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ექიმი ენდოკრინოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, საქართველოში ძვლის მეტაბოლურ დარღვევათა ასოციაციის თავმჯდომარე, ქალბატონი მარინა ცაგარელი. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები რადიო მსმენელს. პირველ რიგში ალბათ საინტერესო არის ჩვენ წავიკითხეთ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ მოწოდებული სტატისტიკური მონაცემები მსოფლიოში. საქართველოში როგორ არის გავრცელებული ოსტეოპოროზული დაავადება, რა სტატისტიკური მონაცემები გვაქვს და უფრო კონკრეტულად მსმენელს რომ მოვუყვეთ იმის შესახებ თუ რა არის ზოგადად ოსტეოპოროზი. ოსტეოპოროზი, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ეს არის ჩონჩხის სისტემური დაავადება, რომელიც იწვევს მოტეხილობის რისკის გაზრდას. სწორედ ამიტომ არის ის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ წარმოადგენს ის მსოფლიო ჯანდაცვის ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ პრობლემას. რადგან ოსტეოპოროზის შედეგად განვითარებული მოტეხილობები ხშირად შესაძლებელია გახდეს ინვალიდობის, უნარშეზღუდულობის და ხშირ შემთხვევაში წარმოიდგინეთ, რომ სიკვდილის მიზეზით. ასეთი გახლავთ ბარძაყის მოტეხილობა, რომელიც არის ოსტეოპოროზის ყველაზე სერიოზული და საშიში გართულება. რაც შეეხება საქართველოში სტატისტიკურ მონაცემებს, სამწუხაროდ ზუსტი სტატისტიკური მონაცემები ჩვენ არ გაგვაჩნია, მაგრამ საქართველოში ჩვენი კლინიკის მონაცემებით არის ზუსტად ისევე გავრცელებული ოსტეოპოროზი და ოსტეოპენია, ძვლის მასის შემცირება, როგორც მსოფლიოს დანარჩენ ქვეყნებში. უნდა მოგახსენოთ, რომ ოსტეოპოროზი დღევანდელი ჯანმრთელობის დაცვის სისტემის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემაა და პროგნოზულად ეს პრობლემა სულ უფრო და უფრო მეტ აქტუალურობას შეიცავს, მეტ აქტუალურობას შეიძენს, რაც დაკავშირებულია იმასთან, რომ ცხოვრების დონის დასთან ერთად იზრდება მთელ მსოფლიოში ასაკოვანი მოსახლეობის ხვედრითი წილი და რადგან ოსტეოპოროზი გახლავთ სწორედ ასაკთან დაკავშირებული პრობლემა, ამიტომ იზრდება ამ პრობლემის აქტუალურობაც. თქვენ ახსენეთ როგორც ოსტეოპოროზი, ასევე ოსტეოპენია. მსმენელისთვის უფრო რომ დავაკონკრეტოთ, რა განსხვავება არის ამ ორ პათოლოგიას შორის?
კი ბატონო, ესე იგი ოსტეოპოროზი არის ის მდგომარეობა, როდესაც ძვლის სიმკვრივე იმდენად შემცირებულია, რომ მოტეხილობის რისკი არის მაღალი. ხოლო ოსტეოპენია ასევე გახლავთ ძვლის სიმკვრივის შემცირება, მაგრამ მოტეხილობის რისკი არ არის ისეთი მაღალი, როგორც ოსტეოპოროზის დროს. ანუ ეს ხარისხობრივად, ესე იგი ძვლის სიმკვრივე უფრო ნაკლებად არის შემცირებული და ჯერ არ არის განვითარებული ოსტეოპოროზი. აი ეს გახლავთ ოსტეოპოროზია. და როგორც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, ასევე თქვენ ახსნაში ძირითადი აქცენტი კეთდება ასაკობრივ ჯგუფებზე. თუმცა არსებობს სხვა გამომწვევი მექანიზმებიც ოსტეოპოროზული ცვლილებების ასევე ორგანიზმში, ხო? რამ შეიძლება ასევე ასაკობრივი ცვლილებების და შეიძლება ითქვას პირველადი ოსტეოპოროზის გარდა გამოიწვიოს ეს დაავადება. ოსტეოპოროზი კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ არის ასაკთან დაკავშირებული დაავადება, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ოსტეოპოროზი შეიძლება განვითარდეს უფრო ახალგაზრდა ასაკში. ეს ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც არის სხვადასხვა გამომწვევი მიზეზი. ეს გახლავთ სხვადასხვა დაავადება, როგორიც არის მაგალითად ენდოკრინული დაავადებები, როგორიც არის რევმატიული დაავადებები, კუჭ-ნაწლავის სისტემის დაავადებები და სხვადასხვა პათოლოგიები. ასევე სხვადასხვა მედიკამენტების, მთელი რიგი მედიკამენტების ხანგრძლივი მიღების შედეგად შესაძლებელია განვითარდეს ეს დაავადება. ეს პირველ რიგში გახლავთ გლუკოკორტიკოიდები. ყველასთვის ნაცნობი მედიკამენტები, რომლებიც ზოგიერთ შემთხვევაში გამოიყენება საკმაოდ დიდი დოზებით და საკმაოდ ხანგრძლივი მიღების რეჟიმი აქვთ მათ, თუმცა მათ აქვთ ისეთი გვერდითი მოვლენა, როგორიც არის უარყოფითი მოქმედება ძვალზე. არის მთელი რიგი რისკ ფაქტორები ოსტეოპოროზის გამომწვევი, ეს გახლავთ ასევე მაგალითად სხეულის ძალიან დაბალი მასა. ხო, ეს ძალიან აქტუალური პრობლემა არის მაგალითად გარკვეული პროფესიების მქონე პირებში, როგორიც არის ბალერინები, როგორიც არის მოდელები, და საერთოდ თინეიჯერები ძირითადად ბოლოხანია მიისწრაფიან იქითკენ, არასწორი კვების შედეგად მიისწრაფიან იქითკენ, რომ კონდეთ რაც შეიძლება დაბალი მასა სხეულის. აი ამ დროს თუ არის წონის დეფიციტი და არა ნორმალური სხეულის მასა, აი მაშინ უკვე შესაძლებელია ეს გახდეს ოსტეოპოროზის გამომწვევი რისკ ფაქტორი. და რაც საკვირველია, ოსტეოპოროზის გამომწვევი რისკ ფაქტორი გახლავთ კალციუმის და დ ვიტამინის დეფიციტი საკვებში. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ გამომწვევი მიზეზებზე ასევე საუბარს. რეკლამის შემდეგ მანამდე კი შევახსენებთ ჩვენ მსმენელს ჩვენი ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 292 1188 და 292 1199, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები, ჩვენ კი რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელი 577-577-577. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო მსმენელებს, ტალღაზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და როგორც აღნიშნეთ ჯანმრთელობის დღე არის და ჩვენ საუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხზე, ეს არის ოსტეოპოროზული ცვლილებები ძვლებში, როგორ უნდა ვებრძოლოთ მას, რა დიაგნოსტიკის ესე ვთქვათ საშუალებები არსებობს და გარკვეული პრევენციები იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ აღნიშნული დაავადება. ჩვენ წინა ბლოკში მოვიყვანეთ სტატისტიკური მონაცემები და როგორც აღნიშნეთ მამაკაცებისგან განსხვავებით ქალბატონებში ბევრად უფრო ხშირად ვითარდება დაავადება ოსტეოპოროზი. რასთან არის დაკავშირებული ეს მონაცემები, ქალბატონ მარინა? დიახ, მდედრობითი სქესი გახლავთ ერთ-ერთი რისკ ფაქტორი ოსტეოპოროზის განვითარების და ეს დაკავშირებული არის ჰორმონალურ ცვლილებებთან. რადგან ძვლის მასის შემცირება
იწყება ასაკთან ერთად, მაშინ, როდესაც ორგანიზმში მიმდინარეობს ჰორმონალური ცვლილებები. კერძოდ ეს გახლავთ სასქესო გორმონების დეფიციტი. სწორედ ამიტომ ყველაზე გავრცელებული ფორმა ოსტეოპოროზის გახლავთ პოსტმენოპაუზური ოსტეოპოროზი. ქალბატონებში პროცენტულად ეს დაავადება ხდება უფრო ხშირად, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ ემართებათ ოსტეოპოროზი მამაკაცებს. მამაკაცებშიც ხდება ოსტეოპოროზის განვითარება, მაშინ, როდესაც აქაც ვითარდება სასქესო გორმონების დეფიციტი. რატომ არის ქალებში უფრო მეტად გავრცელებული ოსტეოპოროზი? იმიტომ რომ ქალბატონებს იმთავითვე გააჩნიათ ძვლის უფრო დაბალი მასა ვიდრე მამაკაცებს, რადგან მამაკაცები ფიზიკურად უფრო განვითარებულნი არიან და გარდა ამისა ქალბატონებს აქვთ ისეთი კრიტიკული პერიოდები ცხოვრების მანძილზე, როგორიც არის ლაქტაცია, როგორიც არის ორსულობა. და ბოლოს მენოპაუზა, როდესაც ძალიან აქტიურად და ინტენსიურად იწყება ძვლოვანი მასის კარგვა, ძვლოვანი მასის შემცირება ჰორმონალური დეფიციტის განვითარების შედეგად. რაც საბოლოო ჯამში იწვევს კალციუმის და არა მხოლოდ კალციუმის. ხო, დიახ, და ძვლოვანი ქსოვილის გამოდევნას და ძვლოვანი ქსოვილის კალციუმით გაღარიბებას და ოსტეოპოროზის განვითარებას. თუმცა აქვე მინდა შევეხო იმას, რომ ადრე ესე მიიჩნეოდა, რომ დიდი მოხუცებულთა ასაკი არის დაკავშირებული ოსტეოპოროზთან და აუცილებლია, რომ ყველა მოხუცებულს ჰქონდეს ოსტეოპოროზი, მაგრამ ეს ასე არ გახლავთ. ვიღაცას ემართება ოსტეოპოროზი და ვიღაცას არ ემართება. და არც მხოლოდ მოხუცებულობაში სამწუხაროდ უკვე ახალგაზრდებში საკმაოდ განვითარებულია. თუ არის ოსტეოპოროზის რისკ ფაქტორები სახელი. მე შევახსენებ კიდევ ერთხელ ჩვენ რადიო მსმენელს, ჩვენი ტელეფონის ნომრებს ეს გახლავთ 292 11 88 და 292 11 თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები და ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სარეკლამო სააგენტო პატიო არც არაჩვეულებრივი სტუდიისთვის, რომელშიც ახლა დღეს ჩვენ ხეთვართ და ფოტოსტუდია კიკალას გასაოცარი ფოტოსესიისთვის, რომელიც ჩვენი გადაცემის პრომოებისთვის მომზადდა. ქალბატონ მარინა, არსებობს თუ არა გარკვეული პრევენცია იმისათვის, რომ თქვათ იგივე ხანდაზმულობის ასაკში ჩვენ თავიდან ავიცილოთ აღნიშნული დაავადება? დაავადების განვითარება. რასაკვირველია, ოსტეოპოროზის პრევენცია ისევე როგორც ნებისმიერი დაავადების უფრო ადვილია, ვიდრე ამ დაავადების მკურნალობა. დღეს ერთმნიშვნელოვნად არის აღიარებული, რომ ოსტეოპოროზის პრევენცია უნდა დაიწყოს ახალგაზრდა ასაკიდან და რატომ? იმიტომ რომ ბავშვთა ასაკში და მოზარდთა ასაკში ხდება ძვლის ინტენსიური ზრდა, ძვლის მასის დაგროვება და სადღაც 25-30 წლის ასაკისათვის ძვლის მასა აღწევს თავის პიკურ მნიშვნელობას. სწორედ ამიტომ აუცილებელია, რომ აი ამ ასაკში, ბავშვთა ასაკში და მოზარდთა ასაკში მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი ძვლის პიკური მასის დაგროვებას. თუ ჩვენი ძვლის პიკური მასა არ იქნება მაღალი, მაშინ ჩვენ უფრო მეტი რისკი გვექნება იმისა, რომ ასაკობრივი ცვლილებების შედეგად ძვალი იმდენად გამოიფიტოს, იმდენად შემცირდეს მისი მასა, რომ განვითარდეს დაავადება ოსტეოპოროზი. გარდა აი ამისა, ოსტეოპოროზის პრევენცია გულისხმობს აუცილებლად ოსტეოპოროზის რისკ ფაქტორების ცოდნას. თუ ჩვენ ვიცით რა არის ოსტეოპოროზის რისკ ფაქტორები, ამ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ, რომ თავიდან დავიცილოთ ეს დაავადება. რომ ოსტეოპოროზის რისკ ფაქტორების არსებობის შემთხვევაში დროული დიაგნოსტიკით, ექიმთან დროული ვიზიტით და შესაბამისი მკურნალობის დანიშვნით და პრევენციული ღონისძიებების გატარებით, რაც ცხოვრების ჯანმრთელ წელს გულისხმობს და სხვას ჩვენ შევძლებთ, რომ თავიდან დავიცილოთ ამ დაავადებას. სანამ გადავალთ დიაგნოსტიკაზე, აუცილებლად უნდა დავსვათ შემდეგი კითხვა, რამდენად მსმენელისთვის რომ გარკვეული იყოს, რამდენად დაკავშირებული არის აღნიშნული დაავადება სწორედ რაციონალურ სწორკვებასთან. ანუ რამდენად შეგვიძლია ჩვენ მხოლოდ კვებით პირველი ეტაპისთვის გარკვეული პრევენცია გავაკეთოთ აღნიშნული დაავადების. რასაკვირველია შესაძლებელია, იმიტომ რომ ოსტეოპოროზის პრევენცია, როგორც მოგახსენეთ, გულისხმობს ცხოვრების ჯანმრთელ წესს. ეს გახლავთ ფიზიკური აქტივობა და სწორი კვება. რაში მდგომარეობს სწორი კვება? რომ ჩვენ ორგანიზმს მაქსიმალური რაოდენობით მივაწოდოთ კალციუმი. კალციუმის ძირითადი წყარო გახლავთ რძე და რძის ნაწარმი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის
რაციონალური კვება, ну სადაც ესე იგი შედის ყველაფერი, რა თქმა უნდა, ცილების, ცხიმების, ბოსტნეული ცხილიც, მაგრამ აქცენტი უნდა იყოს გაკეთებული რძის ნაწარმზე, იმიტომ რომ რძის ნაწარმი ერთნიშნულოვნად არის ყველაზე მდიდარი წყარო კალციუმის. რამდენად არის მომართვიანობა ეგრეთ წოდებული ვეგანების საქართველოში, რამდენად აქტუალური არის ეს საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში გქონდა აღნიშნულ საკითხს საუბარი, რომ არსებობს ვეგეტარიანელობის ისეთი მიმდევრობა, როდესაც რძის პროდუქტებით სრულად ამოღებული აქვთ საკვები რაციონიდან. საქართველოში რამდენად გვხვდებათ ამ ტიპის პაციენტები? მაინც და მაინც ხშირად არ გვხვდება, მაგრამ აი ასეთ შემთხვევაში გარდა ამისა, იცით, არის მაგალითად ზოგ შეიძლება კონდეს ლაქტოზის აუტანლობა, როგორც ნაწილობრივი, ასევე სრული. აი ასეთ შემთხვევაში თუ ვერ ვიღებთ რძის ნაწარმს, მაშინ აქცენტი უნდა გაკეთდეს უკვე სხვა წყაროზე კალციუმის. ნუ ეს გახლავთ მაგალითად ნუში, გახლავთ მწვანე ბოსტნეული, გახლავთ თევზი, უფრო სწორად თევზია დაკონსერვებული, რომელიც ძვლებიანად არის დაკონსერვებული, აი ესეთი კონსერვები და სხვა და სხვა. და რასაკვირველია აუცილებელი იქნება კალციუმის ამების დამატება. მინდა მოგახსენოთ, რომ კალციუმის დამატება აუცილებელი და D ვიტამინის, რაზედაც ალბათ მე შეჩერდებით კიდე დამატება აუცილებელი არის, თუ თქვენ ვერ იღებთ იმ რაოდენობით კალციუმს, რაც თქვენთვის არის ასაკობრივად განსაზღვრული ნორმით, ხო? ასეთ შემთხვევაში აუცილებელი ხდება უკვე კალციუმის დამატება, რა თქმა უნდა, D ვიტამინთან ერთად. და არ შემიძლია გვერდი აუარო ისეთ საკითხს, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში პრინციპში ბევრად უფრო აქტუალური გახდა და როგორც სოციალური ქსელები, ასევე სატელევიზიო, ესე ვთქვათ, საინფორმაციო გადაცემები ძალიან ხშირად აშუქებდნენ ტყვის შემცველობა ჩვენს ორგანიზმში და მისი მაღალი დონე, ესე ვთქვათ, და ასევე უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ტყვია ყველა ორგანიზმში არსებობს უბრალოდ განსაზღვრული რაოდენობით, ხო? მაგრამ მისი, ესე ვთქვათ, დიდი რაოდენობით შესვლა ორგანიზმში ერთ-ერთი ასევე მაპროვოცირებელი ფაქტორი არის ოსტეოპოროზის განვითარების. როგორც სხვა ორგანოებზე, ასევე ძვალზეც. და ის ხელს უშლის როგორც სწორ მინერალიზაციას სულის. ანუ კალციუმის შესვლას ჩვენს ძვლებში. და აქაც ალბათ როგორც ოსტეოპოროზის, ასევე აი ამ ტყვის დიდი რაოდენობით ათვისებისათვის მნიშვნელოვანი არის ასევე სწორი კვების პრინციპები, ხო? რომ თავიდან ავიცილოთ აღნიშნული ცვლილებები. ნუ ჩვენ მეტნაკლებად ვისაუბრეთ პრინციპში გამომწვევ მექანიზმებზე, ანუ პათოგენეზზე ამ ოსტეოპოროზის და საინტერესო არის დიაგნოსტირება. როგორ უნდა მოვახდინოთ დიაგნოსტირება? ეს შესაძლებელი არის იყოს მხოლოდ და მხოლოდ სიმპტომებზე პაციენტის დაკავშირებული, თუ ხშირ შემთხვევაში მიმდინარეობს უსიმპტომოდ და აუცილებელი არის გარკვეული, ესე ვთქვათ, ტოპიკური დიაგნოსტირების ჩართვა. ოსტეოპოროზი გახლავთ სწორედ ის დაავადება, რომელსაც სიმპტომები სამწუხაროდ არ ახასიათებს და შესაძლებელია გამოვლინდეს მხოლოდ ისეთი სერიოზული გართულების შემდეგ, როგორც გახლავთ ბარძაყის მოტეხილობა. და როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ, ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა ავიცილოთ თავიდან ეს დაავადება? ეს არის მხოლოდ ადრეული დიაგნოსტიკით. ანუ თუ ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს ოსტეოპოროზის გამომწვევი რისკ ფაქტორები, ან თუ ჩვენ ვართ 50 წელზე უფროს ასაკში, როდესაც ვიცით, რომ ვითარდება ეს დაავადება, შევძლებთ, რომ დროული დიაგნოსტიკით თავიდან ავიცილოთ ეს დაავადება, რადგან დიაგნოსტიკის საშუალებით, თანამედროვე დიაგნოსტიკური მეთოდების საშუალებით, ეს გახლავთ რენტგენული აბსორბციომეტრია, რომელიც დღეს დიაგნოსტიკის ოქროს სტანდარტად არის მიჩნეული, აი ამ მეთოდის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ბევრად უფრო ადრე მოვახდინოთ ოსტეოპოროზის დიაგნოსტიკა, ვიდრე გვექნება მისი კლინიკური გამოვლინება და შესაბამისი მკურნალობის საშუალებით თავიდან ავიცილოთ ოსტეოპოროზი და მოტეხილობები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. და ამას პლუს ემატება ლაბორატორიული დიაგნოსტიკაც, და ეს არის კალციუმის გამოკვლევა და ეს არის უმნიშვნელოვანესი ძვლისთვის დღეს D ვიტამინი, რომლის დეფიციტით ძალიან ფართოდ არის გავრცელებული მთელ მსოფლიოში. ეს დაკავშირებულია ჩვენს ცხოვრების წესთან, რადგან საოფისე დახურულ სივრცეში არის უმეტესობა მოსახლეობის, დაკავშირებული არის სმოგთან, რის შედეგადაც იმდენად აღარ წარმოიქმნება D ვიტამინი კანში.
ვიცით რომ ის წარმოიქმნება მზის ხივებით მოქმედების შედეგად და ამიტომ აუცილებელი ხდება D-ვიტამინის დამატება პრეპარატების სახით იმისათვის რომ ავიცილოთ თავიდან ძვლის სტრუქტურის შეცვლა, მისი მინერალიზაციის დაქვეითება და საბოლოო ჯამში ოსტეოპოროზის განვითარება. ადრეულ ესე ვთქვათ თუნდაც უახლოეს ისტორიაში ანუ 90-იან წლებში პრინციპში D-ვიტამინი ასოცირდებოდა მხოლოდ ძვლის სტრუქტურის ესე ვთქვათ პათოლოგიურ ცვლილებებთან. თუმცა დღესდღეობით ის არა მხოლოდ ძვლის სტრუქტურაზე მოქმედ ვიტამინად და მას ჰორმონსაც უწოდებენ ასევე. მიიჩნევა ვიდრე ვთქვათ ეს იყო 90-იანის მოსაზრება. და რა მთელი რიგი დაავადებების დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი D-ვიტამინი და D-ვიტამინის დამატება მოწოდებულია არა მხოლოდ ძვლის დაავადებების პრევენციისათვის, არამედ თქვათ კვებითი დარღვევების შემთხვევაში, თქვათ ონკოლოგიური პათოლოგიების დროს, ფილტვების დაავადებების დროს და სხვადასხვა. აი ხა მსმენელი ყავს ჩვენ რადიო ეთერში, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით თქვენ სტუმარს და როცა დიაგნოზი დასმულია და ყველაფერი გარკვეული, აი კვებას რაიმე სახის მნიშვნელობა თუ ენიჭება და კალცის ათვისება კიდე რა თქვათ თანამიმდინარე კიდე რა უნდა იყოს თანხლები რომ ადვილად მოხდეს კალცის ათვისება და ეს კვერცხის აი მასთან დაკავშირებით. რასთან კვერცხის ნაჭუჭთან სავარაუდოდ? ნაჭუჭთან დაკავშირებით ხო რამდენად ცნობილია თქვენთვის და რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს. გმადლობთ. მადლობა შეკითხვისთვის. ანუ უკვე დიაგნოსტირებული ოსტეოპოროზის შემთხვევაში ჩვენ ვისაუბრეთ ის თქვით რომ კალციუმთან ერთად აუცილებელი არის D-ვიტამინის ესე ვთქვათ მიღებაც რომ ათვისება მოხდეს უფრო აქტუალურად, მაგრამ კვების დროს ვთქვათ, როდესაც თუნდაც ოსტეოპენიაზე არის საუბარი და არა ოსტეოპოროზე. რა პროდუქტების ესე ვთქვათ თანხwebdriver არის აუცილებელი იმისთვის რომ კალციუმის ათვისება ბევრად უფრო აქტიურად მოხდეს. იცით რა პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ როდესაც განვითარებული არის დაავადება ოსტეოპოროზი, კვებას რასაკვირველია დიდი მნიშვნელობა აქვს და კალციუმის პრეპარატების მიღებას, მაგრამ ეს სამკმარისი არ არის, თუმცა მათ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. აქ აუცილებელი არის ოსტეოპოროზული მედიკამენტის ჩართვა. რაც შეეხება კვებას, ესე იგი, ერთია რომ ჩვენ ვიღებთ კალციუმს რაღაც რაოდენობით, მაგრამ მეორე არის როგორ ხდება მისი აბსორბცია. როგორ ვიღებთ იმ პროდუქტებს, რომლებიც შეიძლება ხელი შეუშალონ მის აბსორბციას და ექსკრეცია გამოდევნა მოხდეს თქვათ ორგანიზმიდან, რასაკვირველი არსებობს. მაგალითად, მინდა დავასახელო ყავა. ძალიან ხშირად გვეკითხებიან ხოლმე ამას პაციენტები შეუძლიათ თუ არა მათ ყავის მიღება და აქვე მინდა აღვნიშნო რომ სადღაც 3 ჭიქი ყავის მიღება სავსებით შესაძლებელი არის. რასაკვირველია იმ შემთხვევაში თუ თქვენ იღებთ კალციუმის შემცველ პროდუქტებს ადეკვატური რაოდენობით, ხო? და ბოლო პერიოდის განმავლობაში ასევე საკვებთან მიმართებაში მინდა დაგისვათ ეს კითხვა. ჩვენთან მომართვიანობის დროს ესე ვთქვათ ხშირად ისმის ხოლმე კითხვა შრის პანტელებთან დაკავშირებით, ანუ აგრეთ წოდებული გერკულესთან დაკავშირებით, რომლის გამოდევნის კალციუმს. ნუ აი ისევ იგივე მინდა ვთქვა, რომ ეს არ ნიშნავს, რომ კი ეს ასეა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ უნდა მივიღოთ შრისი ფარდონები. თუ ჩვენ მივიღებთ ადეკვატური რაოდენობით სხვა პროდუქტებს, რომელშიც არის კალციუმი, რა თქმა უნდა, რაღაც დოზით შრის ფაქტელების მიღებაც შეგვიძლია. ქალბატონმა იყო პრინციპში ხმაზე ეთყობოდა, რომ უფროსი ასაკის წარმომადგენელი იყო და დასვა ესეთი კითხვა, რაც პრინციპში ჩვენ მშობლებთან და ბებიებთან, ბაბუებთან შეიძლება ძალიან აქტუალური იყო ხოლმე ხშირად. კვერცხის ნაჭუჭი ოსტეოპოროზული ცვლილებების დროს. იცით რა, კვერცხის ნაჭუჭი რაღაც რაოდენობის კალციუმს რასაკვირველია შეიცავს, თუმცა ჩვენ არ შეგვიძლია დოზირება, ხო, კალციუმის და ამიტომ ნახვა რა რაოდენობით შეიცავს ეს კალციუმს. დოზირებს ჩვენ განსაზღვრავთ იმას, რა რაოდენობით შეიცავს კვერცხის ნაჭუჭი, ამიტომ ალბათ ჯობია რომ მივიღოთ პრეპარატი, რომ გარანტირებული ვიყოთ, რომ მივიღეთ რაღაცა რაოდენობით კალციუმი, რომელიც ჩვენ გვესაჭიროა.
და ჩვენ ვისაუბრეთ დიაგნოსტირებაზე ლაბორატორიული და ტოპიკური დიაგნოსტიკის თვალსაზრისით და აღვნიშნეთ ისიც რომ სიმპტომოთ მიმდინარეობს, მაგრამ გარდა მოტეხილობისა, რაიმე ტიპის გამოვლინებები, ვთქვათ, წინასწარ შესაძლებელია რომ ვივარაუდოთ, რომ ეს არის ნამდვილად ოსტეოპოროზული ცვლილებებისგან გამომდინარე. როდესაც იკარგება ძვლის მასა, ამას სიმპტომები ხშირად არ ახასიათებს, თუმცა როდესაც უკვე განვითარებული არის ოსტეოპოროზი და მისი შორსწასული ფორმები გვაქვს, მაშინ დამახასიათებელი ნიშნები გვაქვს სახეზე. ეს გახლავთ სიმაღლის შემცირება, როდესაც თქვენი სიმაღლე მცირდება 4 სანტიმეტრზე და მეტად. ეს ნიშნავს, რომ იქ უკვე არის ხერხემლის მალების დეფორმაცია განვითარებული, რამაც სიმაღლის შემცირება გამოიწვია და ასევე ტანადობის შეცვლა, როდესაც აი ესეთი კიფოსი ძალიან დამახასიათებელი ოსტეოპოროზისთვის ვითარდება, მრგვალი ზურგი, ანუ ქრივის კუზი, ესე ეძახდნენ მას და აი ესეთი კონფიგურაციის ქალბატონებს, როდესაც ხედავთ, ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს არ არის მხოლოდ მოხუცებულობა, ეს არის დაავადება ოსტეოპოროზი და მას სჭირდება სასწრაფო დიაგნოსტიკა და სასწრაფო მკურნალობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს სიმპტომატიკასთან დაკავშირებით, მანამდე კი რეკლამა იქნება ჩვენს ეთერში და შევახსენებ ჩვენს მსმენელს ჩვენი გადაცემათა ციკლის ოქროს 17-ის გენერალური სპონსორი გახლავთ ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლოს თანაორგანიზატორი, ღვინის მაღაზია რეზერვი და ასევე ჩვენი გადაცემის სპონსორი გახლავთ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელი, რომელიც გთავაზობთ მრავალი სახის პროდუქტებს, იპოთეკურ სესხებს, ბიზნეს სესხებს, სამხმარებლო სესხებს და ავტოს სესხებს და ჩვენ რამოდენიმე წუთი კიდე დაგვჭა რეკლამამდე, სადაც შეგვიძლია და საინტერესო იქნება შემდეგი კითხვა, რომ დიაგნოსტიკის თვალსაზრისით არა ოსტეოპოროზე რო ვისაუბროთ, არამედ კალციუმის და D ვიტამინის დეფიციტზე, რომელიც ერთ-ერთი შემდგომში განმაპირობებელი ფაქტორი არის ორგანიზმში ოსტეოპენიის და ოსტეოპოროზის განვითარების. აი თვითონ ვთქვათ კალციუმის და D ვიტამინის დეფიციტი თუ აქვს რაიმე ისეთი სიმპტომატიკა, რომელიც მხოლოდ მათი დეფიციტისთვის არის დამახასიათებელი. კი ბატონო, აუცილებლად ვისაუბროთ ამაზე, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ოსტეოპოროზის დღესთან დაკავშირებით უნდა გავაკეთოთ, მივაწოდოთ ასევე მსმენელს ინფორმაცია. აუცილებლად, მაგაზეც გვექნება უკვე შემდგომ ბლოკში უფრო აქტიურად საუბარი. კი. დიახ, კალციუმის დეფიციტი შეიძლება გამოვლინდეს სხვადასხვანაირად, სხვადასხვა ასაკში, ისევე როგორც D ვიტამინის დეფიციტი. ვიცით, რომ ბავშვთა ასაკში D ვიტამინის დეფიციტი ყველასთვის კარგად ცნობილი რახიტის სახით ვლინდება, რასაც თავისი კლინიკური ნიშნები აქვს. მოზრდილთა ასაკში D ვიტამინის დეფიციტი ხშირად იწვევს სისუსტეს, რადგან D ვიტამინი მონაწილეობს ნერვკუნთოვან გადაცემაში და ის მოქმედებს კუნთებზე, კუნთების განვითარებაზე, ამიტომ D ვიტამინის დეფიციტის შედეგად შესაძლებელია ძალიან იყოს გაზრდილი თავშოთ განსაკუთრებით მოხუცებულ ასაკში დავარდნის რისკი, ზოგადი სისუსტე, აი ეს არის ალბათ დამახასიათებელი, თუმცა ეს ახლა სპეციფიური D ვიტამინის დეფიციტისთვის არ არის, ხო შეიძლება სხვა დაავადებებსაც ახასიათებს, ისევე როგორც კალციუმის დეფიციტი ხშირად ვლინდება ბავშვად კარიესით, ფრხილების მტვრევით, თმის ცვენით და სხვადასხვა ნიშნებით, მაგრამ ესეც არ გახლავთ სპეციფიური. კბილი გაზირებული სასმელების მიღებასთან მიმართებაში, რადგან ბავშვებზე გავაკეთეთ აქცენტი და კარიესული. რამდენად ვთქვათ, იგივე ბავშვთა ასაკში კარიესული კბილების განვითარებასთან მიმართებაში, შემდგომში რამდენად მაპროვოცირებელი ფაქტორი არის ოსტეოპოროზის? დიახ, ეს გაზიანი სასმელები ფოსფატებს შეიცავს ძალიან დიდი რაოდენობით, რაც კალციუმის აბსორბციაზე უარყოფითად მოქმედებს და ამიტომ ალბათ მშობლებს უნდა მოუწოდოთ, რომ რაღაც მიმართონ თავიანთი ყურადღება იქით, რომ ბავშვები გადაერთონ არა გაზიან სასმელებზე, არამედ მაგალითად
რძის ისეთ სხვა სასმელზე, რომელიც ასევე კარგი გემოვნებით რძის კოქტეილებზე, კი ბატონო. თუმცა ხშირ შემთხვევაში ალბათ დამეთანხმებით, რომ ბავშვთა ასაკში ძალიან რთულია ხოლმე რძის პროდუქტების შეყვარება პატარებისთვის. მაგრამ რაღაც ესეთი კოქტეილების სახით ისიც შეიძლება დავუშვათ ბავშვებისთვის ასეთივე სახალისო იყოს, როგორც და კვების საკითხებით რო ამოვწუროთ, ბარემ ყოველთვის ისმის ასევე კითხვა ხაჭოს მიღებასთან დაკავშირებით ცხიმიანობის შემცველობის თვალსაზრისით. რამდენად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თუ რა პროცენტულობა იქნება ცხიმის შემცველობის ხაჭოში კალციუმის შეწოვისთვის და რამდენად ესე ვთქვათ მისაღები არის ეგრეთ წოდებული ფხვნილებისგან დამზადებული, ანუ მაღაზიებში არსებული, ესე ვთქვათ, არაბუნებრივი ხაჭო, არა ბიო ხაჭო, მოკლედ ესე რომ დავარქვათ. კი ბატონო, იცით რა კითხვა იყო ხაჭოს ხიმიანობასთან დაკავშირებით. ნუ რაც უფრო ნაკლებ ხიმიანია პროდუქტი, კალციუმი უფრო უკეთესად აბსორბირდება, თუმცა სრულიად უცხიმო პროდუქტის მიღებას არ არის რეკომენდებული. დაბალ პროცენტიანი, დაბალ ცხიმიანი ხაჭო, ეს რაც შეეხება კალციუმის აბსორბციას და არ დაუშვათ რაღაცა სხვა პრობლემას. აი მაგალითად რომ ავიღოთ არის მთელი რიგი რძის პროდუქტებისა, რომლებიც უფრო ცხიმოვანი პროდუქტები თქვა დაუშვათ არაჟანი. ის არ შეიცავს კალციუმს, ანუ როგორც კალციუმის წყარო, ესე არ შეგვიძლია გარი, იმიტომ რომ ის არის მაღალი ცხიმიანობის დიახ პროდუქტი. ანუ აროჟანი შეგვიძლია მივიღოთ რაღაც გარკვეულ ასაკში, მაგრამ არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ჩვენ მივიღეთ კალციის შემცველი პროდუქტი. და განსხვავება ოჯახის და ოჯახში დამზადებული ხაჭოსა და ნატურალური პროდუქტი არის უფრო სასარგებლო და უფრო უკეთესი, თუმცა რძის ფხვნილიდან მიღებული პროდუქტიც მთავარი რომ რძის ფხვნილი იყოს და არა სხვა ისიც შეიცავს კალციუმს. თუ არის დატანილი საინტერესო მე არასდროს დავინტერესებულ ვარ ამ მომენტით ეტიკეტებზე ვთქვათ იგივე ხაჭოს ვთქვათ ბლოკებზე ეგრეთ წოდებულზე თუ რა რაოდენობით კალციუმ შეიცავს. ძირითადად არის ხოლმე ცხიმიანობა და ცილები და კალციუმი, არა სხვა შორის მე მგონი ბოლო ხანებში უფრო გამოჩნდა D ვიტამინით გამდიდრებული რძის ნაწარმი. აი საბავშვო რძის ნაწარმი, რომელშიც D ვიტამინი არის. და ძალიან აქტუალური გახდა მაგნიუმიც ასევე, ხო? იმიტომ რომ მაგნიუმიც არის აუცილებელი ძლისთვის. უბრალოდ კალციუმის რაოდენობა უნდა აღემატებოდეს მაგნიუმის რაოდენობას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გავაგზავნებთ მოვუსმინოთ მსმენელის კითხვას ეხლა და შემდგომში უკვე. ალო, მოგესალმებით. ყველი თუ შეიცავს კალციუმს. ყველი თუ შეიცავს? ყველი თუ შეიცავს კალციუმს ეს საინტერესოა. ყველი არის ერთ-ერთი მდიდარი წყარო კალციუმის. უბრალოდ სხვადასხვა სახის ყველში კალციუმის სხვადასხვა რაოდენობით არის, მაგარ ყველში არის უფრო დიდი რაოდენობით, მაგრამ ყველის თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ როგორც კალციუმ ყველში, ნუ შედარებით უფრო ნაკლები, მაგარ ყველში უფრო დიდი რაოდენობით, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად ყველი არის ის პროდუქტი, რომლის მიღებითაც თქვენ შეგიძლიათ, ესე იგი, ჩათვალოთ, რომ კალციუმი რომელიც ძალიან აქტუალურია საქართველოში. ნუ რაღაც მცირე განსხვავება არის აი ამ სხვადასხვა სახის სხვადასხვა ყველს შორის, მაგრამ იმერულ ყველს შორის, დიაღნელ ყველსა და სულგუნ შორის არის მცირე განსხვავება, მაგრამ ძირითადად ყველის ყველა სახეობა შეგიძლიათ აი თავისუფლად მიირთვათ და ჩათვალოთ, რომ მიიღეთ კალციუმი საკვების საშუალებით. ასევე დავუშვათ რძის ნაწარმი, თქვათ რძე, რა თქმა უნდა, ფერმენტირებული რძის ნაწარმი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაწვნი, კეფირი და სხვა ხაჭო, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ უკვე შემდგომ ბლოგში ვისაუბრებთ ამ კურნალობაზე, ოსტეოპოროზის, სამკურნალო საშუალებებზე და ასევე ოსტეოპოროზის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელს, რომელიც გვპირდება, რომ მათი მომსახურებით ჩვენ ავაყვავებთ ბიზნესს და ასევე გადაცემათა ციკლის ოქროს სპონსორს 17-17-ის გენერალურ სპონსორს, ღვინისა და
და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლოს თანაორგანიზატორს, ღვინის მაღაზიათა ჯგუფს რეზერვს და შევახსენებთ ჩვენ მსმენელს ჩვენ ტელეფონის ნომერს ეს გახლავთ 2921188 2921119 თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები ჩვენ რეკლამის შემდგომ დაგებრუნდებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელი. 577-577-577. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ტალღიდან FM 105.9 ეს რადიო იმედია დღეს ორშაბათია და ჯანმრთელობის დღე არის ჩვენ საუბრობთ ოსტეოპოროზულ ცვლილებებზე ძვალში მისი დიაგნოსტირების ესე ვთქვათ შესაძლებლობები რა გვაქვს დღესდღეობით საქართველოში პრევენცია და მკურნალობის მეთოდები რა თქმა უნდა ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ექიმი ენდოკრინოლოგი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი მარინა ცაგარელი რომელიც გვესაუბრება სწორედ ამ აქტუალურ საკითხზე და შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს ეს გახლავთ 2921188 და 2921199 სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები და მე დიდი მადლობა მინდა გადავხადო მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელს რომელიც ჩვენი კეთილდღეობის სალარო არის როგორც აღნიშნავენ და რადიო მსმენელი გვყავს ახლა ეთერში მოგესალმებით გამარჯობათ, მოგესალმებით პირველ რიგში მადლობა თქვენს რადიოს ესეთი საინტერესო სეზონის სამოწებისათვის, რომ ძალზე ბევრი საკითხები კარგად განიხილავთ და საინტერესო მსმენელსაც მეც იზიდავთ. ახლა რა მინდოდა მე თქვენ საკითხთან დაკავშირებით. აი მაგალითად მე ჩემი გამოსილებას გაგებით ვქნა, რომ მაგალითად ოსტეოპოროზისა და აიცვლებისა და კარგი არის ყველაზე მეტად ვთქვათ ნადუღი. ვიცით ხო ეს ხაჭო არა ნადუღი, რომელსაც სტატისტიკა ამზადებენ და მეორე კიდე აიცვლები, თევზის, იქნება თუ ცხოველების ცვლების მაგალითად მიყვავს მისი ღრდა მაგართა ის არ არის ეთიკური მაგრამ ხომ ესე იგი მისაღებია ძვლის ხტილები დიახ კარგი დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვებისთვის დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვებისთვის ესე ვთქვათ ერთ-ერთი ალტერნატიული მკურნალობის თუ პრევენციის მეთოდები არის სახალხო მედიცინის თვალსაზრისით და ნამდვილად დასავლეთ საქართველოში ალბათ უფრო მეტად აქტუალურად გამოიყენება ყოველდღიურად ნადუღი ქალბატონ მარინა ვიდრე ხაჭო რომელიც ცოტათი უფრო მეტი ცხიმის შემცველობით გამოირჩევა ვიდრე ვთქვათ ხაჭო რამდენად მისაღები არის მისი ჩანაცვლება, ანუ ნადუღით ჩანაცვლება, ვთქვათ ხაჭოსი, მაშინ, როდესაც ოჯახები თვითონ ამზადებენ აღნიშნულ პროდუქტს. იცით ჩანაცვლება ნუ ალბათ უფრო ნაკლებად, იმიტომ რომ ხაჭო კალციუმით არის უფრო მდიდარი. ნადუღი გახლავთ უფრო ცხიმოვანი ქსოვილი, ცხიმოვანი პროდუქტი. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ნადუღი არის ძალიან ღირებული პროდუქტი იმ თვალსაზრისით, რომ ის შეიცავს ცილებს, ალბუმის დიდი რაოდენობით და ცილებს განსაკუთრებით ასაკის მატებასთან ერთად აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ორგანიზმისთვის, ამიტომ ის რა თქმა უნდა არის სასარგებლო პროდუქტი. და რაც შეეხება ნუ ჩვენ აღვნიშნეთ რომ ძვალით ვთქვათ თევზის ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მისაღები არის კალციუმის თვალსაზრისით და აი იგივე ვთქვათ არტალის ხო ესე ვთქვათ ხრტილოვანი ნახარშები ძვლის ნახარში ან ვთქვათ ხრტილების მიღება იცით რა აი ნახარშები ხო ვიცით ჩვენ რომ განსაკუთრებით უფრო სასაკში ძალიან ბევრი დაავადებისთვის გახლავთ უკუნაჩვენები რაც აი ვთქვათ იგივე ცდის ეს კარდიოვასკულარული
კარდიოვასკულურ რისკს, ხო? რაც შეეხება აი ამ ხრტილის ნახარს, ის უფრო და ხრტილოვან პროდუქტს ის უფრო სასარგებლო შეიძლება იყოს დავუშვათ იგივე ხრტილოვანი სახსრებისთვის, ხო, სახსრების დაავადებებისთვის, იმიტომ რომ ის შეიცავს იმ კომპონენტებს, რომლებიც შედიან ბუნებრივად ხრტილის შემადგენლობაში. რადიო მსმენელი ყავს კიდევ ხაზზე მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. საინტერესო ოსტეოპოროზის დღესთან დაკავშირებით რაიმე უფასო აქციები თუა და სად შეიძლება ჩატარდეს? მადლობა ზენდაზე. დიდი მადლობა აღნიშნული კითხვისთვის. ჩვენ ნამდვილად ვაპირებდით ამ საკითხზე საუბარს და დაანონსებასაც კიდე. როგორც ვიცით, 20 ოქტომბერს გახლავთ მსოფლიო ოსტეოპოროზის, ესე ვთქვათ, საერთაშორისო დღე და საქართველოს გამონაკლისი არ არის ამ კუთხით და ჩვენც აღვნიშნავთ აღნიშნულ დღეს. რა ღონისძიებები იგეგმება? აი მსმენელსაც აქვს აღნიშნული კითხვა ამასთან დაკავშირებით. ოსტეოპოროზის დღე 20 ოქტომბერი, ეს არის გლობალური კამპანია, რომელიც ოსტეოპოროზის საერთაშორისო ფონდის მიერ აღინიშნება 1997 წლიდან. საქართველოს უერთდება ამ კამპანიას უკვე ალბათ 10 წელიწადზე მეტია. სხვადასხვა სახის ღონისძიებებით იქნება ეს სამეცნიერო კონფერენციები თუ სხვადასხვა აქციები. წელს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ვაკის პარკში საინფორმაციო აქცია. ის გაიმართება 20 ოქტომბერს, შაბათი გახლავთ ეს დღე, 1-დან 3 საათამდე. აქციის ორგანიზატორები არიან ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტი და ძვლოვანი სისტემის მეტაბოლურ დარღვევათა ასოციაცია. ეს აქციის ფორმატი მოიცავს დაინტერესებული პირებისათვის ინფორმაციის მიტოვებას ოსტეოპოროზის შესახებ, მისი პრევენციის შესახებ, დროული დიაგნოსტიკის და მკურნალობის შესახებ, ასევე მოხდება 10 წლიანი მოტეხილობის რისკის შეფასება სპეციალური ესეთი ფრაქს ტესტის საშუალებით, რომელიც ითვალისწინებს ტესტ კითხვარი გახლავთ, რომელიც ითვალისწინებს ესე იგი რისკ ფაქტორებზე დაყრდნობით აი ამ მოტეხილობის რისკის განსაზღვრას და ასევე ის შესაძლებელი იქნება ინდივიდუალურად საკვებ რაციონში კალციუმის შემცველობის განსაზღვრა და შემდგომში უკვე რეკომენდაციები მიეცემა ყველა დაინტერესებულ პირს თუ როგორ უნდა მიიღოს მან კალციუმის და დ-ვიტამინის პრეპარატები. აქ რა თქმა უნდა, ვთქვათ ამ აქციის ფარგლებში, ან რომელიც ძირითადად მაინც ემსახურება ინფორმაციის გაცვლას და ამაღლებას, ასაკობრივი შეზღუდვები არა, ეს იდეა არის დასწრება არის თავისუფალი და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მობრძანდეს ვაკის პარკში. გთხოვთ მობრძანდეთ შაბათს 20 ოქტომბერს 1-დან 3 საათამდე. და აი ჩვენ ახლა ღონისძიების ესე ვთქვათ პირობებში ვახსენეთ ინფორმაციულობის, ესე ვთქვათ ამაღლება, განათლების მიცემა პაციენტებისთვის ოსტეოპოროზთან დაკავშირებით. ადრეულ პერიოდში ასევე 90-იან წლებს მოვიყვან ისევ და ისევ, რადგან ჩვენი უახლესი ესე ვთქვათ პერიოდი არის ჩვენი ცხოვრების, რამდენად შეიცვალა 90-იანი წლებიდან დღემდე თუნდაც ოსტეოპოროზის შესახებ ესე ვთქვათ განათლება პაციენტებში და ცნობადობა რამდენად ამაღლდა. იცით რა, ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტში ამ მიმართულებით აქტივობა და მუშაობა დაიწყო თითქმის 90-იანი წლების დასაწყისიდან ალბათ და მინდა გითხრათ, რომ აი შედარებაც კი არ შეიძლება იმდენად ამაღლებული არის მოსახლეობის ცნობადობა ამ დაავადების მიმართ, იმიტომ რომ სულ რაღაც 10-15 წლის წინ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თვითონ სამედიცინო პერსონალშიც არა მარტო იგივე კითხვა მინდოდა, ანუ არა მარტო მოსახლეობისთვის თქვათ, არამედ სამედიცინო ესე ვთქვათ სფეროს მუშაკებისთვისაც იყო ძალიან დაბალი ეს ინფორმაცია, ესე იგი და ეხლა უკვე ძნელად მოიძებნება ალბათ ადამიანი, რომელმაც არ იცის რა დაავადება არის ოსტეოპოროზი
და ჩვენ ვცდილობთ რომ კიდევ უფრო გავაღრმავოთ ეს ცოდნა და მივაწოდოთ სულ უფრო მეტი და მეტი ინფორმაცია ამ დაავადების პრევენციის და მკურნალობის შესახებ. და ბოლოს ჩვენ მსმენელს რო უთხრათ რამოდენიმე ოქროს წესი რჩევა იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ ოსტეოპოროზული მოვლენები, ან ესე ვთქვათ, რა უნდა მივირთვათ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, ეს ცვლილებები არ განვითარდეს ჩვენს ორგანიზმში. ოსტეოპოროზის პრევენციისთვის აუცილებელი არის, როგორც მოგახსენეთ, რისკ ფაქტორების ცოდნა, დროული დიაგნოსტიკა და მკურნალობის ჩატარება. რასაკვირველია ჯანმრთელი ცხოვრების წესი, რომელიც გულისხმობს ჯანმრთელ კვებას. ეს გახლავთ კალცის შემცველი პროდუქტების მიღება დიდი რაოდენობით, ესე იგი აქცენტი უნდა გახდეს გაკეთდეს რძის ნაწარმზე და ასევე D ვიტამინის მიღება. და ფიზიკური აქტივობა აუცილებლად, იმიტომ რომ რაც უფრო განვითარებული არის კუნთოვანი სისტემა, ხო ეს გახლავთ სტიმული ფიზიკური აქტივობა ძვლოვანი ქსოვილის განვითარებისთვის, მისი ჯანმრთელობისთვის, რაც უფრო განვითარებული არის კუნთოვანი სისტემა, მით უფრო ნაკლები არის ოსტეოპოროზის განვითარების შანსიც და მით უფრო ნაკლები არის ჩივილები ოსტეოპოროზის ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ოსტეოპოროზე, მის დიაგნოსტირებაზე და მკურნალობაზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი მარინა ცაგარელი, რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადავუხადო და ჩვენ მომდევნო ბლოგში უკვე გავაგრძელებთ, ესე ვთქვათ, მომდევნო სტუმართან შემდეგ თემას, ეს იქნება შინ მოვლის ესე ვთქვათ პროცესები ხანდაზმულობის ასაკში და აქვე შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 292 1188 და 292 1199. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. მე კი რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით უკვე ახალ სტუმართან ერთად დროებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერშველი სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელი. 577-577-577. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.